სწორედ ამიტომ გეკითხებით ბატონო შოთა, სააკაშვილის რეკომენდაციებს, რჩევებს აღარ იღებს ნაციონალური მოძრაობა. ანუ ეს ნიშნავს იმას, თქვენ ესე გონიათ, ადასტურებთ, რომ სააკაშვილს გაემიჯნა საკუთარი პარტია. რადგან მის რჩევებს აღარ სააკაშვილის არა არა სააკაშვილს ეს ხმები რაც აიღო ნაციონალურმა მოძრაობამ მისი სადღაც მინიმუმ 90-95% ეს არის სააკაშვილის ხმები. ამიტომ გამიჯნა ამ ხალხის პრაქტიკულად ნიშნავს ამ ამორჩევლისგან გამიჯნას, ეს მათი პრობლემები იქნება. არ მინდა ვინმე პარტიაზე ცუდად ვისაუბრო, მაგრამ დაახლოებით თუ ესეთი რაღაცა მოხდა, მათ ისინი მომავალ არჩევნებზე ადგილობრივზე, როგორც რესპუბლიკური პარტია იყო, ესეთი სახით ჩამოყალიბდებიან და მიიღებენ აი პროცენტი, პროცენტ ნახევრის ბარგლებში.